მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ სატრანსფერო და საფეხბურთო სიახლეებზე. კვარაცხელია და გრანდები რა ხდება ქართველის თავს. PSG-მ მესი გუნდიდან მოკვეთა. ფანები კი მის წინააღმდეგ მასშტაბურად გამოდიან. ალ-ნასრის პრეზიდენტმა რონალდუ შეურაცხო. ამასთან ერთად კი სხვა მრავალი ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ ამ ვიდეოში. ამიტომ სანა ვიდეოს დავიწყებთ, თხოვნა გამოიწეროთ არხი და ასევე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება. რაცა მქონდეს უფრო მეტი მოტივაცია რომ თქვენთვის საინფორმაციო ვიდეოები მოვამზადო. Messi-სა და Paris Saint-Germain-ის ურთიერთობა საბოლოოდ განადგურდა. მოგეხსენებათ, რამდენიმე დღის წინ მესი საუდის არაბეთში კომერციული მიზნით იყო წასული. თუმცა გამოსარჩევია ის ფაქტი, რომ არგენტინელის ვიზიტით გაუგნებელი დარჩა PSG-ს ხელმძღვანელობა. რადგან მესი ამ გამგზავრების შესახებ არავის შეატყობინა და კლუბის განებართვას არ მიუღია. მოგეხსენებათ, პარიზული კლუბი გასულ ტურში ლორიენტის წინააღმდეგ დამარცხდა. მაგრამ კლუბს ჰქონდა პირობა, რომ თუ ისინი ამ შეხვედრას მოიგებდნენ, მათ ორი დღით დასვენების შოლება იქნებოდათ. თუმცა მიუხედავად ამისა, მესიმ თავისი ვიზიტის გადადება აღარ მოისურვა და საუდის არაბეთში მაინც გაფრინდა. ამაზე გაწმილებულმა PSG-ს ხელმძღვანელობამ კი მესი გუნდიდან ორი კვირით მოკვეთა, რის შედეგადაც მესის ორი კვირა მოედანზე ვეღარ ვიხილავთ და ასევე ის გუნდისგან განცალკევებით ივარჯიშებს. სწორედ აქედან გამომდინარე კი ფრანგულ კლუბსა და არგენტინელ ვარსკვლავს შორის ყველანაირი ურთიერთობა განადგურებულია და კონტრაქტის გახანგრძლივების შანსიც პრაქტიკულად აღარ არსებობს. შესაბამისად, მესი სეზონის ბოლოს თავისუფალი აგენტი გახდება და ერთ-ერთი ვარიანტი, სადაც ფეხბურთელი კარიერას გააგრძელებს, ეს კატალონიის ბარსელონა. მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ მათ უპირველეს ყოვლისა ფინანსური პრობლემები უნდა მოაგვარონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი არგენტინელ ფეხბურთელს ვერ დაიმატებენ. გამოსარჩევია ასევე ისიც, რომ ამ სიტუაციას აქტიურად აკვირდება საუდის არაბეთის კლუბი ალ-ჰილალი, რომელიც მზადაა, რომ ლეო მესის ტრანსფერის გასაჩერხად ყველაფერი მოიმოქმედოს. კლუბ სურს, რომ არგენტინელი დაარწმუნოს, რომ ევროპაში დარჩენის იდეაზე უარი თქვას და მათთან გადავიდეს. ამით კი მათ მესისა და რონალდუს პაიქრობის აღდგენა სურთ. კერძოდ, პორტუგალიელი ფეხბურთელი ალ-ჰილალის მთავარი კონკურენტის ალ-ნასრის რიგებში ასპარეზობს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სატრანსფერო ფანჯარაზე ამ ტრანსფერზე საუბარი აუცილებლად იქნება, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ბარსა ფინანსურ პრობლემებს ვერ მოაგვარებს. ასევე მინდა შემოგთავაზოთ პატარა ვიდეო, თუ როგორ აყენებენ ამამბი შემდეგ პარი სენჟერმენის ფანები მესის შეურაცხყოფას, რაც უკვე ცხადყოფს მთლიან სურათს და მესის მომავალს პარიზულ კლუბში. მსგავს დამოკიდებულებას კი მე ვემიჯნები და ვფიქრობ, რომ არცერთი ფეხბურთელის მიმართ, როდესაც ის მის ღირსებას იცავს, მით უმეტეს როდესაც საქმე მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელს და მოქმედ მსოფლიო ჩემპიონს ეხება, მსგავსად არ უნდა მოექცე. დაწერეთ თქვენი აზრები კომენტარებში ამასთან დაკავშირებით. ბელინგემი და მადრიდის რეალი. ინგლისელი ნახევარმცველი მადრიდულ კლუბში გადასვლასთან ერთნაბიჯია. როგორც ვრცელდება ინფორმაციები, ფეხბურთელმა არჩევანი მადრიდულ კლუბზე გააკეთა, ხოლო მარკას ცნობით ტრანსფერის თანხა 100-დან 120 მილიონ ევრომდე იქნება. ამასთან დაკავშირებით კი კლუბები ბოლო დეტალებზე მოლაპარაკებებს აწარმოებენ. წყარო ასევე აღნიშნავს, რომ ბელინგემმა მადრიდის რეალთან კონტრაქტი 2029 წლამდე უნდა გააფორმოს, რომელიც გუნდს ზაფხულში შეუერთდება. მოგეხსენებათ, მის დამატებისთვის სიტის იბრძოდა, თუმცა როგორც ჩანს ფეხბურთელი უპირატესობას მადრიდულ გრანდში გადასვლას ანიჭებს. იტალიელმა სპეციალისტმა ლუჩიანო სპალეტიმ უდინეზესთან შეხვედრის წინ პრესკონფერენცია გამართა, ხოლო მან მოახლოვებულ შეხვედრასთან ერთად ხვიჩა კვარაცხელიაზეც ისაუბრა, რომელიც შემდეგ რამეს ამბობს. კვარა დიდებული გასაოცარი და ლაღი ფეხბურთელია, ის მაღალ დონეს აჩვენებს მისი ასაკის მიუხედავად. მას ჯერ კიდევ ბევრი აქვს სასწავლი და როცა ამას გააკეთებს, ის სუპერ ფეხბურთელი გახდება. გულისხმობ დასვის ფაზას. სალერნიტასთან გაშვებული გოლის მომენტში ის ბურთი ზონაში იყო, მაგრამ თავი მას უკეთ უნდა დაეცვა. როდესაც საკუთარ საჯარიმოში ხარ, ისე უნდა ითამაშო როგორც ნამდვილმა მცველმა, ამბობს ლუჩიანო სპალეტი. ასევე, ვინც არიცით, დღეს შესაძლოა უკვე ნაპოლიმ სკუდეტო იზაიმოს. კერძოდ, თბილისის დროით 22 საათსა და 45 წუთზე შედგება უდინეზესა და ნაპოლის შეხვედრა, სადაც ნაპოლისთვის საკმარისია, რომ მოიგოს ან ფრეი თამაშოს, რომ ისინი ოფიციალურად გახდებიან ნანატრი
ტიტულის მფლობელები და ნაპოლიში თასით დაბრუნდებიან. გრანდები ხუჩას დამატებით აქტიურად არიან დაინტერესებულები. ამიტომ მოდი მივყვეთ ამ ყველაფერს ქრონოლოგიურად და განვიხილოთ ყველა კლუბი, რომელიც ამჟამად ხუჩას დაუკავშირეს. რაზეც ასევე დავაფიქსირებ ჩემ აზრსაც. თავდაპირველად დავიწყოთ ჩელსით. Კერძოდ ჩელსიში ძალიან ცუდი სიტუაციაა. Თამამად შეიძლება ითქვას, რომ 2022-23 წლების სეზონი სრულიად ჩააგდეს და სატრანსფერო ფანჯრის დროს კოლოსალური თანხების დახარჯვის ფონზე კლუბმა კატასტროფული შედეგები აჩვენა. ლამპარდის მოსვლის შემდეგ კი გუნდი უფრო უარესად გამოიყურება და ისინი ფაქტიურად შეხვედრას ვეღარ იგებენ. შესაბამისად ჩელსი გეგმავს დიდ ცვლილებებს. ამაზე კი ცნობილი ესპანური გამოცემა ფიკაიესი წერს, რომ ლონდონელთა ერთ-ერთი მთავარი სამიზნე ნაპოლის ვარსკვლავი ხუჩა კვარაცხელია იქნება. წყაროს თანახმად სეზონის ბოლოს ლამპარდი ჩელსის დატოვებს და გუნდს მაურისიო პოჩეტინო ჩაიბარებს, რომლის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ხუჩას დამატება იქნება. მაგრამ ჩემი აზრით, აქ ქართველი შემტევი არანაირ ვარიანტში არ უნდა გადავიდეს, რადგან გუნდი არასტაბილურია, არ არიან ასევე ჩემპიონთა ლიგაზე და ვფიქრობ, რომ მათ საკმაოდ არეული და დაულაგებელი სპორტული პროექტი აქვთ. შესაბამისად, ხუჩა მან განხრით არ უნდა იფიქროს. მაგრამ თავის მხრივ ხუჩათი ასევე სხვა სპორტული გრანდებიც არიან დაინტერესებულები, მაგალითად მიუნხენის ბაიერნი, რომელიც ასეთი ტიპის შემტევს დიდი ხანია, რაც ეძებს. აღსანიშნავია, რომ ჯერ კიდევ სანამ კვარაცხელია რუსეთში წავიდოდა, მაშინაც იწერებოდა ქართველის ტრანსფერზე მიუნხენის ბაიერნში, რომელსაც უპირებდნენ მეორე გუნდში აყვანას. მაგრამ საბოლოოდ ეს ტრანსფერი არ შედგა, რასაც ალბათ გერმანული კლუბი დღემდე ნანობს. ამიტომ ამ ტრანსფერზე რომ ბაიერნმა მუშაობა დაიწყოს, გასაკვირი არ იქნება. მით უმეტეს, რომ სადიო მანეს მომავალი მიუნხენის ბაიერნში საკმაოდ ბუნდოვანია. ასევე მას უკავშირებენ პარიზულ კლუბსაც, რომელიც აფხულიდან ახალი პროექტის მშენებლობას იწყებს და მეტიც, მათ ოსიმენთან თითქმის ყველაფერი შეთანხმებული აქვთ. ერთადერთი ფეხბურთელის თანხმობაა საჭირო. კვარაკი, რა თქმა უნდა, ოსიმენთან თამაშს კვლავ მოისურვებდა და ეს ტრანსფერი მისთვის არ იქნებოდა ურიგო. თუმცა ამ ჩამონათვალიდან ყველაზე მეტად მე ბაიერნის ვარიანტი მხიბლავს, რადგან ვფიქრობ, რომ ხუჩა გერმანულ ფეხბურთს კარგად მოერგებოდა. მაგრამ ეს ჯერჯერობით ჭორებია, ოფიციალურად საუბარი კი, რა თქმა უნდა, ზაფხულის სატრანსფერო ფანჯარაზე დაიწყება. ეს კლუბები კი ხუჩას ჯერჯერობით შორიდან აკვირდებიან. ამიტომ ვნახოთ და მივყვეთ მოვლენების განვითარებას. მე კი შევესდები, რომ ყოველი სიახლე ამასთან დაკავშირებით აქტიურად მოგაწოდოთ. კრიშტიანო რონალდუს მომავალი ალ-ნასირში. ბოლო პერიოდში აქტიურად ვრცელდება ინფორმაციები, რომ რონალდუს არაბეთის დატოვება სურს. ამის მიზეზი კი მრავალია. კრიშტიანო რონალდუს კლუბ ალ-ნასირში არეული სიტუაცია, რასაც მოედანზე ცუდი შედეგებიც ერთვის. და მეტიც, ესპანურ მედიაში საუდის არაბეთის კლუბის პრეზიდენტის მუსალი ალ-მუამარის სიტყვების გამოჩნდა, სადაც ის პორტუგალიელ ფეხბურთელზე შემდეგ რამეს ამბობს. ცხოვრებაში მხოლოდ ორჯერ მომატყუეს. პირველად როცა სამი ქაბაბი შეუკვეთე და ორი მომიტანეს, მეორე კი როდესაც კრიშტიანო რონალდუსთან კონტრაქტი გავაფორმე, ამბობს კლუბის პრეზიდენტი. ამ ამბის გავრცელების შემდეგ პრეზიდენტი ამ ყველაფერს უარყოფდა და ამბობდა, რომ ეს განცხადება მცდარია და ის არ შეესაბამება რეალობას, არც ფორმით და არც შინაარსით. მაგრამ უცნაური არის ის, რომ ამის შემდეგ პრეზიდენტი მოულოდნელად გადადგა. შესაძლოა მან პორტუგალიელ ფეხბურთელთან დაპირისპირებას თავი აარიდა, მაგრამ ის, რომ რონალდუს კარიერა ალ-ნასირში ვერ აიწყო, ეს ცხადია. ამ ყველაფერს კი რეალის პრეზიდენტი ფლორენტინო პერეზიც აქტიურად აკვირდება, რომელიც რონალდუს კლუბში დაბრუნებას თავაზობს, მაგრამ არა ფეხბურთელის სახით, არამედ ის კლუბის ელჩობას ან მენეჯერობას შესთავაზებს. ამიტომ ვნახოთ, დაამთავრებს თუ არა პორტუგალიელი კარიერას და ცდის თუ არა ბედს სხვა განხრით. ბარსაში დიდი დანაკარგია. კერძოდ კლუბმა ოფიციალურად დაადასტურა, რომ კლუბის სპორტული დირექტორი მატეო ალემანი თანამდებობას 30 ივნის დატოვებს. ალემანი, რომელიც ბარსელონას ბოლო წლების ყველა ტრანსფერის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი იყო, კლუბთან კონტრაქტი 2024 წლის ზაფხულამდე აკავშირებდა. თუმცა მან თანამდებობის ნაადრევად დატოვება გადაწყვიტა. მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ მიუხედავად მისი წასვლისა, ალემანი კლუბს პირობა მისცა, რომ ამ ზაფხულის ტრანსფერების საკითხში ბარსას დახმარებას მაინც გაუწევს და კლუბს მხოლოდ ამის შემდეგ დატოვებს. რაც შეეხება ალემანის წასვლის მიზეზებს, ეს ჯერჯერობით არ სახელდება. მაგრამ ყველაზე რეალური მიზეზი, რაც ვრცელდება, არის ის, რომ ის კლუბის
ხელმძღვანელობასთან ვერ შეთანხმდა შემდეგ საკითხებზე. Კერძოდ მას გუნდიდან ბუსკეცის ადალბას გაშვება სურდა და ასევე არც მესის დაბრუნების მომხრე გახლდათ. Მას სურდა რომ მთლიანად ახალგაზრდებზე გაეკეთებინა აქცენტი და ბარსა მსგავსად განვითარებულიყო. Მაგრამ კლუბის ხელმძღვანელობის სხვა წევრები განსხვავებულად ფიქრობდნენ. Ამას კი დაემატა ისიც რომ ალემანის სხვა კლუბებიდან გაცილებით კარგი ფინანსური შემოთავაზებები შეუვიდა. Შესაბამისად მან კლუბის დატოვება სწორედ ამიტომ გადაწყვიტა. Რაც რა თქმა უნდა ბარსასთვის საკმაოდ დიდი დანაკარგია. Რადგან ბოლო ხანებში ატომას ბარსამ ასეთი დიდი ტრანსფერები განახორციელა, ამაში ალემანის წვლილი ძალიან დიდი გახლდათ. დღეისათვის კი სულ ეს იყო. Თუ მოგეწონათ ვიდეო, თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ და ვცადოთ რომ მივახციოთ ჩვენს ლაიკ მიზანს, კერძოდ 1500 ლაიქს. ასევე თხოვნა იქნება რომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რადგან თქვენ ამით მას განვითარებაში ეხმარებით. წინასწარ დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. Tali khame rogot chemi tavi sinapari nakheram dani me fakti minda meti mani minda meti sipo gavatsas kho chemi gvami mere nakhero am kaosia chemi tavi uitsi saris visara